საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი არც მეტი არც ნაკლები 104 წლის გახდა. Ამ დღესთან დაკავშირებული საზეიმო ღონისძიების ფარგლებში ადმინისტრაციულ შენობასთან ახლად მოწყობილ სკვერში გამორჩეული ქართველი მეცნიერის გიორგი ნიკოლაძის ძეგლი გაიხსნა. მოწვეულმა სტუმრებმა ასევე დაათვალიერეს ახალგახსნილი სტროუ ლაბორატორია, სადაც უნივერსიტეტის სამეცნიერო კვლევით ინფრასტრუქტურასა და თანამედროვე ტექნოლოგიურ შესაძლებლობებს გაეცნენ. სხვათა შორის ძალიან საინტერესო იყო, როგორც მოგვიყვა ჩვენი სიუჟეტის ავტორი. მეტი დეტალისთვის შეგვიძლია ვნახოთ ლიზა ნოზაძის ძალიან საინტერესო სიუჟეტი. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი დაარსებიდან 104 წელს აღნიშნავს. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებული ღონისძიებები უნივერსიტეტის ეზოში ქართველი მეცნიერისა და ჩვენი ქვეყნის აკადემიკური სფეროს ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენლის გიორგი ნიკოლაძის ძეგლის გახსნით დაიწყო. მონუმენტი უნივერსიტეტის ადმინისტრაციული შენობის მიმდებარედ ახლად მოწყობილ ბაღში განთავსდა. საიუბილეო თარიღის აღნიშვნას ესწრებოდნენ უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები, სტუდენტები და სხვა უმაღლესი სასწავლებლის წარმომადგენლები. იმანე ჯავახიშვილის სახელობის დარბაზში შეკრებილ საზოგადოებას სიტყვით მიმართეს უნივერსიტეტის რექტორმა დავით გურგენიძემ, აკადემიკოსმა როინ მეტრეველმა, ასევე განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა გივი მიქანაძემ. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ბაღში ჩვენს იუბილეზე 104 წლის თავზე გაიხსნა დიდი ქართველი ახალგაზრდა მეცნიერისა და სპორტსმენის, ახალგაზრდობის ლიდერის გიორგი ნიკოლაძის ძეგლი. მე მინდა ჩვენ სტუდენტებს, პროფესორ-მასწავლებლებს, საუნივერსიტეტო საზოგადოებას და თბილისის და საქართველოს მოსახლეობას მიულოცეს ეს მნიშვნელოვანი დღე. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი აღნიშნავს დაარსების 104 წლის იუბილეს. მე მინდა მთელ შემადგენლობას მიულოცო ეს გამორჩეული თარიღი, უსურვო ბევრი წარმატება. ამ უნივერსიტეტმა საქართველოს ისტორიაში უაღრესად დიდი როლი შეასრულა, ასრულებს და მომავალში შეასრულებს. ამ იუბილის აღნიშვნასთან ერთად ახლად რეაბილიტირებულ სკვერში გაიხსნა ცნობილი ახალგაზრდა ქართველი მეცნიერის გიორგი ნიკოლაძის ძეგლი. ღონისძიება მხატვრულად უნივერსიტეტის შემოქმედებითმა ჯგუფმა გააფორმა. სცენაზე წარდგნენ ქორეოგრაფიული ანსამბლი მერანი, თეატრ სტუდია მოდინახე და იოსებ კუბლაშვილის სახელობის ვაჟთა კაპელა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე სტუდენტებისთვის, იმიტომ რომ ჩვენს უნივერსიტეტს შეუსრულდა 104 წლის იუბილე. ჩვენთვის პატივია ასეთი ისტორიული უნივერსიტეტის სტუდენტები რომ ვართ. ძალიან კარგი საღამო გაიმართა. მე წარმოვადგენდი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის თეატრ სტუდია მოდინახეს. მქონდა პატარა ნაწყვეტი ჩვენი მომავალი სპექტაკლიდან, რომელიც ეხება უნივერსიტეტის დაარსებას. სპექტაკლის სახელია სინათლის ხომალდი. თარიღთან დაკავშირებით სამადლობელი პარაკლისი გადაიხადა მანგლისისა და თეთრწყაროს მიტროპოლიტმა მეუფე ანანიამ. საიუბილეო დღის დასასრულს სტუმრებმა ახლად გახსნილი სტროუ ლაბორატორია დაათვალიერეს. უნივერსიტეტის მეცნიერების მიერ შემუშავებული ულტრაზუსტი, ულტრაბგერითი შეთუღების ტექნოლოგიით დამზადებული ახალი თაობის სტროუმილები პირველად სწორედ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში იწარმოება და მას მსოფლიოს უმსხვილესი სამეცნიერო ცენტრები იყენებენ. მინდა გითხრათ, რომ მილები, რომლებიც ამ საწარმოში დამზადდება, განთავსდება ისეთ ცნობილ ექსპერიმენტებში, როგორიც არის CERN-ი, კომეტი იაპონიაში, დიუნა ამერიკის შეერთებულ შტატებში და მართლაც ძალიან საამაყოა ჩვენთვის, რომ ქართული მეცნიერება, ქართველი ახალგაზრდების მეცნიერების მიერ შექმნილი სიახლეები იქნება განთავსებული გლობალურ ექსპერიმენტებში და ჩვენ მართლაც შევიტანთ წვლილს ყველა იმ დიდ ექსპერიმენტში, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით ხორციელდება. თბილისის სახელმწიფო ტექნიკური უნივერსიტეტი 1922 წლის 16 იანვარს დაარსდა და ის დღემდე ქართული უმაღლესი განათლების სფეროში მნიშვნელოვან ადგილს იკავებს.